ჩვენ კლავს სტუდიაში ვართ. მოგესალმებით ზუსტად ტელემახურებლებო, რადიო მსმენელებო, თუ როგორ არის Facebook გვერდის მომხმარებლებო, მოკლედ ყველგან არის გადაცემები. ძალიან კარგი ამით ვიწყებთ დღევანდელ გადაცემას, იმიტომ რომ პირველივე მატჩი, პირველივე გოლი ჩვენმა ოქროს ბიჭუნამ პარასელია გლიჯი ბატონო, აი გლიჯა, რასაც ქვია და რაღაცნაირად ალბათ ყველას აგრძნობი და ვინ აკლდა მსოფლიო ჩემპიონატს და რატო არ ვარგოდა მსოფლიო ჩემპიონატი? იმიტომ რომ აქამდე ჯერ არ ყოფილა არც ერთი ტურნირი, როდესაც მსოფლიოს გამორჩეული ფეხბურთელი, ყველაზე ძლიერი ფეხბურთელი არ ყოფილა ტურნირზე. ერთი შემთხვევა იყო, როცა 1994 წელს მარადონა გააძევეს მსოფლიო ჩემპიონატიდან და ამიტომაც მარადონამდე სხვა იყო ჩემპიონატი, მარადონას მერე გახდა უვარგისი აბსოლუტურად ბრაზილია მაშინ 11-იანების სერიაში მოუგო იტალიის ნაკრებს. ნუ მოკლედ თუ ჩემპიონატი ტანდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, ესე იგი არ ვარგა. ეს ისე ხუმრობით. საერთოდ გითხრა სიმართლე ბიჭო, რაღაცა ბრაზილიაც ვერ თამაშობს კარგად ამ ბოლო დროს ბრაზილიაშიც და ამ ბოლო დროს კი არა. საშინელ დღეშია ბრაზილიური ფეხბურთი, ვერც ანჩელოტი მუშველა, მაგრამ სამაგიეროდ ეხლა არის ახალი იდეა, რომ თურმე თბილისის დინამო ასე 7 გოლი რო არ გაუშვას, ბრაზილიელი მეკარე უნდა ჩადგეს კარში. ნუ არ ვიცი, ცოტა მეღიმება. ჯერჯერობით ძალიან დიდი ბოდიში. მართლაც სასიხარულო რომ მაგრამ მე ვფიქრობ, რომ კაცი რომელსაც 108 წელი აქვს ქართული ფეხბურთის წინაშე, ესე რაღაცნაირად ცოტა არ ჩანს ლამაზად ესეთი მისი ჩემპიონატი თამაშა. მისი წასვლა გუნდიდან, არ ვიცი შეიძლება არ გაუშვიათ გუნდიდან, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ბრაზილიელი მეკარე ვერაფრით ვერ ხიბლავს. აიჯო, ის აგერ ამ გადასახედი. გუში ნახავს. მე არ ვიცი შეიძლება რაღაცა ექსტრა კლასის მეკარე და შეიძლება აგერ ალისონი ჩაანაცვლებინა. ბიჭო, არ არის ნაკრებში ცოტათაჩი. მოусმინე გუში ნახა ფოთამაშობდა ბრაზილიის ნაკრები და ნორვეგია. ხო, უყურე. ნორვეგია. აი, ბატონმა რეზომ შეგნებულად დადგა და რაღაცნაირად რა ხელახლა არ თამაშობს. და ესე იგი, უნდა გენახა რომ ნორვეგიის მეკარემ რა ითამაშა. 25 წლისა ბიჭო. გაიგე, 25 და რა ითამაშა ბიჭო. ესე იგი, ჯერ პენალტიზე იყო, მერე ესე იგი, ნუ პრინციპში ისეთი ბურთი ხელიდან ხო არ გაუშვია და ისეთი გოლები გამოაძრო. რა შექმნა ახლა ბრაზილიამ იმდენი? არა, ნუ ეხლა პრინციპში რა იყო, იცი? მაინც ბრაზილია 2 დროს აგებდა, წარმოიდგინე. 2 დროს აგებდა და ნორვეგია ეს როგორღაც ხო, საჭის დამატებულ წუთებზე მერე ნეიმარიც მაგრამ რა იყო იცი მე-7 წუთზე ვინისიუსი არ ყვირა. პენალი ვერ შეაგდეს. პენალის დაუდგეს. არასოდეს მაგაც არისოდნენ 11-იანების შესრულება. მხოლოდ იტალიას უგებდა. ხო და ჰოლანდიას პენალტი მეტი ვერ. პარაგვაის და რომჯერ წააგეს. ინო ზოფი 51 წლის იყო, კარში და ძლიერი მეკარე იყო და შილტონი ის იყო 40 წლისა, აგერ ბუფონი იდგა 41 წლისა. ხო და აგერ თეორია მორია, მე ვფიქრობ რომ შესანიშნავი მეკარეა მიუხედავად იმ გაშვებული ბურთებისა. რა შეეხება იმას? ბიჭო, აი მე მაგალითად ახლა არ ვიცი და აი გუშინაკენ დავწერე სპეციალურად. გაიგე, ესე რატარ зборная Норвегии лучший игрок. და 11-იანი რო იყო, მე-7 წუთს. კიდე. მე სხვა ჩვენს არის დასანიშნი ის 11-იანი. ხო, არის ხო, მაგრამ რაღაც ესე ბალსობს. რა ხდება, იცი? და კიდე შეხედენ ამ ნორვეგიას მეკარე ხო кайყავდა. ჰალანდი ყავთ. ჰალანდი, მომისმინე ჰალანდი ცენტრალური თავდასხმელი და ჰალანდი ხო კიდე საუკეთესო წილი. ესე იგი, რეები იქნა ის 2 გოლი, ერთი თავით შეაგდო, ერთი ფეხით. თუნდაც მარცხენა ფეხით. მაგრამ აი
ისთვისაც უნდა მოიგოთ მე თუ მკითხავ. ხო და რა იცი არა ეხლა რო გავდახედო ყველაფერს ბიჭო აი მაინც გული ხდება და რატომღაც შესაკითხი არის ბევრი რამე ბიჭო კაი ყველაფერი მაგრამ ანჩელოტი ეს როგორ გამოვიდა გაიგე რომ ასე წავიდნენ რომ ნორვეგიასთან წააგო თან ახლა პენალტიში აკდო კი იყო მომენტები რაღაცა მაგრამ არა ნორვეგიამ თამაში დაწაშო იცით ვერც ერთი თამაში ბრაზილიამ ამ ჩემპიონატზე ვერ აჩვენა ვერც ერთი იცით რა აი რაღაცა მინდოდა არასოდეს არავის მით უმეტეს აღარ გულშემატკივრობ მე წარმოუდგენელია ხო რომ გამვიცადო რომელიმე გუნდის თქვა მოგება და წაგება მაგრამ რაღაცა მინდა რომ ბრაზილია მაინც იერსახის გამო ხელწერის გამო ისე ძველი რომ გვახსე ხო თვალს სიამოვნებს 4 წელიწადში ერთხელ კარგი ბრაზილია უფრო კარგია კარგი ნორვეგია ინგლისი და რაღაცა გაფანტულია ევროპაში და თავის სკოლა დაკარგა ბრაზილია თუ გით იტალია თავის სკოლა შეხედე საუკეთესო ბრძოლელი წეიყვანეს ევროპიდან და იგენი წასული ვინცა იგი ბევრად უკეთესად ემზადება და მე ნაკრებში რომ მოდიხარ უნდა იყო იქ ერთ-ერთი შეიძლება იქ ვერ ითამაშებ და ჯობია კლუბში ვითამაშებ შეიძლება ყველაფერი შეიძლება მაგრამ დღეს გაიგე აი დღეს უკვე კი მართალია აგერ ვამბობთ რომ მეკარე მივაშკლავა მაგრად და ჰოლანდმა კიდევ ივაშკაცა მაგრად და აგერ იტალია იმე 3 მსოფლიო ჩემპიონატი გამოტოვა რამდენი გზის ჩემპიონია რატო იმიტომ რომ ყველა გაფანტულია და არა რატო ვიცი ნაკარანიშობას თავი დაანდებე აი და მიტომ არა რა სწორი ბრაზილიაში სხვა რაღაცა ხდება არა ეს ქვეყანა წინ მიდის უკვე ეზარებათ ბრაზილიელებს ფეხბურთის თამაში ეს ცვალება რა ცხოვრების გზაც გაიარა პელემ თელმა ამ თაობებმა რომლებიც ჯულმულიდან შიმშილიდან იწყებდნენ ქვეყანა პროგრესირებს ნელა ფეხბურთის თამაში იმდენად აღარ უნდათ ტალანტები აღარ მოდიან ტალანტები რომ მოდიოდნენ ერთ კაცს მაინც დავინახავდით როცა ფლამენგო ეთამაშებოდა აგერ მანჩესტერ სიტის ხო სიტყვაზე ხო არის ეხლა ჩვენ ვხედავთ ამ საკონტინენტაშორისო თასის და სხვა რაღაცა და იგივე კლუბთან მსოფლიო ჩემპიონატზე ერთი შესაძლებლობა პატარა არ არის რომ ბიჭო თქვათ ბრაზილიაში ვიღაც გამოჩნდეს და ნუ ვინ დავინახეთ ეს ენდრიკი იყო ბოლოს ეს ენდრიკი რო წამოვიდა არც არაფერი არ არის ბიჭო რა ვიცი მაინც მაინც ბრაზილიაში ნემეიერი ეს არქიტექტორი რომელმაც ბრაზილია დედაქალაქი ააშენა თავისი არქიტექტორი და რაზე და გადავიდნენ იმაზე შენებლობაზე სხვა იმაზე მაშინ იმ დროს შენებლობაზე არის გადასული საზოგადოება და ბრაზილიის უმრავლესობა მწერაკითხვა იცოდა და ეხლაც არის შემაგის და მეპელე წინ ყველა მოიდობა მისი წაკეთა თავისი და ალფავიტი ისწავლეს რა აი ეს დააჯილდოეს არა მართლა ეგრე იყო მე ვერ დამაჯერებულები არიან ჩვენთან ბიჭო აბა იმაზე გადაცი პასუხი აღა მაშინ რა იგი ანჩელოტი რატო წეიყვანეს საუკეთესო მსმელი ევროპის ჩვენთან სამთაგა ეს რატო წავიდა არა ხო და წეიყვანეს ეს რატო წეიყვანეს იმიტომ რომ უნდათ სად არის აღარ არის სად არის და ბრაზილიური ფეხბურთი აღარ არის ბიჭო ბრაზილიის ნეიმარმა რამდენი ბრაზილიის ფეხბურთი რო არ არის გაიგე გუშინ კი ვნახეთ ეს შენ ვერ დაარჩევ ამას პარაგვაელისგან ურუგვაი უფრო ბრაზილიურ ფეხბურთს თამაშობს as პლასტიკით არა საერთოდ კოლუმბია მე აი რა იცი მე მგონი რომ სამხრეთ ამერიკა
ყოველთვის იქნება ფეხბურთი შიგნით ყოველთვის ამიტომ კლიმატიც ისეთი აქვს სტადიონები აღგელენა არსებობს და მე ხო უნდა ეხლა კი აქვს მაგრამ აი რა არის იცი კითხვის ნიშანი მაინც აი რატომღაც ყველაზე გული იგი ამხელა ფეხბურთელები რომ აი ანჩელოტი ვერ იცი მე თამაშები მე მაქვს ჩემი მოსაზრება ამაზე და მე ვფიქრობ რომ უბრალოდ ამაზე აქვს არსებობის უფლება ასაკში უკვე კარლო ანჩელოტი რომელმაც ყველაფერი ყველაფერს აღარ იცის რა გაკეთოს როცა ბაიერნიდან მიდიოდა როცა ულიხი ხეონეს უთხრა რომ აღარ შემიძლიაო აკო რა ჩემ სამშობლოში მინდა იტალიაშიო უნდა დავბრუნდე გაუშვეს მაშინვე იქაც ხო მოიგო ესე იგი როცა მივიდა ბაიერში შეამცირა ვარჯიშები თურმე რაღაც უცნაური რაღაცები ხდებოდა მაგრამ იმის მერე იყო მადრიდის რეალში მისი საბოლოო აღზევება ხო ორჯერ ზედიზედ მოიგო ჩემპიონთა ლიგა და მე ვფიქრობ რომ აი ამ ადამიანს როგორც შენ მოინდომე რომ აი მოდი შუქურა იქნება მომკაჭო აი კაცი არა ხო გესმის აი ეგეთი მუღამი რა თამაში მოიგო იმ გასვლაზე თამაში ფედერაცია ხოდი გააკეთა რომ ყველაზე კაი მწვრთნელი წაიყვანა ვერ დააბრალებენ არა აქ სხვა ამბავია რომ ჯერცეთი მწვრთნელი კამდე ვერ იპოვეს და საერთოდ შვიდეულშიც კი არიჯდა გუნდი სატურნირო ცხრილში როცა ანჩელოტი წარმოუდგენელი რაღაც ხდებოდა მე შვიდეზე იყო ან მე რაღაც ეგრე რა ეხლა მთლად ეხლა ბოლო ადგილზე ბოლივიაში გააკეთა ნეიმარი რო დააყენა რატო რო არ დაბრალებოდა რომ ნეიმარი არ აიყვანა ნაკრებში აი შენ თავზე ლაპარაკობ ბიჭო მოდი საწინააღმდეგოს მომისმინე მე გეტყვი ერთ რამეს აი ნეიმარი რო დააყენა გაიგე კერო უკვე წასული ფეხბურთელი რო ბრუნდება მე კიდე უკვე დაბერებული განახევრებული და თავის ძველი თამაშებით რომ უნდა დათამაშო კაი იმ ძველი დედავაკი მაშინ გაიგე ამიტომ რას ნიშნავს ქრისტიანულს არ უნდა წაეყვანათ ესე ხო არა დღეს ახლა იმიტომ რომ ვითომ ხო გასაგება იმდენი რამე აქვს მოგებული უკვე კრისტიანულზე მეტია არა იმდენი რამე აქვს მოგებული პარი სენ-ჟერმენის პერპი აღარ ჭირდებათ უკვე აღარ უნდა იმიტომ რომ თან კერპი არა კერპი კი ჭირდებათ მაგრამ კერპი აღარა იმიტომ რომ იმდენი დახარჯა თავის ორგანიზმიდან ყველაფერი მე ვეღარ დარბის ერთადერთი რაც შეეძლო ვიღაცას შეალება და ეს უნახავით მიღბის რომ ერთერთმეტრიანი დაარტყა მომავალი საქმე არა იგი ვერ ხდება მომავალი სოფლიო ჩატარდება შეიძლება ბრაზილია მის ჩემპიონატში უკეთესად ითამაშოს ეხლა უბრალოდ ვეღარ დავასრულე აი ეს ქონდა რაღაცნაირად ანჩელოტის აი ბრაზილიას თუ ამოუკაჭა აბა თუ მოახერხებ მე ამას ანუ ასაკში უკვე კაცმა გადაწყვიტა რომ კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგას და ბრაზილიის ნაკრები წუმპედან ამოატრიოს ჯერჯერობით ვერ არ გაუშვიათ ხო მგონი არ წასულა აგრძელებს იქ მოღვაწეობას მომავალ ჩემპიონატზე შეიძლება კარგად ითამაშოს ნახოთ რა იქნება როგორ იქნება მე აი პირადად ამ კაცს რაღაცნაირად ჩვენ როდის ვიზახობთ რას მოუხერვა რა საერთოდ რომ ერთ-ერთი ტრენერია რომელიც შეიძლება რაღაცა გააკეთოს კაი ხო და ეხლა რაში აი მორინიომ რა შეიძლება გააკეთოს მადრიდის რეალში ბატონროზე ბიჭო აი ხა მომისმინე აი შეხედე გაიგე იგი ფეხბურთზე ლაპარაკი და ცნელზე ლაპარაკი მისული რას გააკეთებს ფეხბურთზე ხო იცი დიდი სკანდალები ათრება იგი ფეხბურთი ებრაელებს გახსო რატო უნდა ბიჭო გეუბნებიან მივდივარო და არ მიდიან გაიგე გეუბნებიან მივდივარო და არ მიდიან ჩემპიონი ისე აი ამიტომ რა ხდება აი იცი მე აი ნებისმიერ ცნელზე აი მომისმინე ერთი ასეთი მომენტები არსებობს ფეხბურთში და მე ეს დამტკიცებული მაგდა შემიძლია თქვა ბიჭო გაიგე არის ეგეთი მომენტები გაიგე რომ მიდის გიმნი გაიგე გიმნის მიდის თამაში გეიყვანე გუნდი ნაკრები
ბრაზილი გევიყვანე გუნდი და იქიდან თამაშები მაგალითად ნორვეგიას, ხო? ნორვეგიის ხო იგი 20 ფეხბურთელი როდგას იგარად, ღერის ახლა ჯიგარი ლაშკაცურად. გესმის? და ამას რო შეხედავ, ეგრე რაღაცა მოდუნებული და კერო რაღაცა ფიქრობენ მაშინ რაფულზე ვიგებ, ეთქობა თუ რა ვიცი რა და ამიტომ კაიგე ერთ-ერთი ეგეთი ვარიანტის დავაკეთე. ბოლო დროს ანჩელოტი ბიჭო დაიწყო გუნდებში როჟდებოდა იმაში თამაშზე ხო როჟდებოდა გოლს უშდაშვილი ხო ცოტა ხო მომიჩნე ახლა რაშია საქმე ერთი შეიძლება მე შვილი მიტომ ყავს რომ ჩემს ვერ ეგიც მინდა გავზადო ტრენერს სველად გეიგე დამიჯინა ამიტომ სადღაც უკვე შენი აზრები გადადეს იქით იმიტომ რომ აბა რას უყურებ ჩემი შვილი აბა გამოვა ამისგან კაი ცველი აბა იგი და იქ იმ წუთებს კარგავ გესმის იმ წუთებს კარგავ და ამაში გუნდისთვის უნდა გამოიყენო ხო და ერთი წუთია ყურადღება შენი გადატანილია საკუთარშილისკენ ხო რაღაც პროცენტი რაც ეს პირიქით შენი შევამბო მაგალითად მომავალ ჩემპიონატზე ბრაზილია უფრო მაგრა ითამაშებს რა იცი ესე თქმა არა მუსტო არა მაგას უფრო მაგარი იქნება თუ რა მაგას არა ვინისიუსი ბიჭო აი ვინისიუსი შეხედე ზუსტად ვინისიუსი გეუბნება გაიგე ჩემი ტალანტით ჩემი თამაშით ჩემი სისტრაფეებით ჩასვლილი ვარ რატო? იმიტომ რომ წოვანება მეგებათა შედა ისი აღარ ვარჯიშობდა, ისი აღარ ხარ თავშეწელული არ ახარ. თუ არა, მაინც ვითომ ყველაზე გაიიყო. არავინ ერთი მეორეზე უარესი მომტელი გუნდა. და იმიტომაც კვარაცხელიას ამბობენ რომ შეიძლება საუკეთესო ფეხბურთელი გახდეს. ამიტომ არ გონია იმიტომ რომ წინ კიდევ მეორე თამაშები ჩვენი ნაკრები როგორი თამაშობს თამაშს. თუ სიმბოლურ ნაკრებში კვარაცხელიას ერთი დიდი პლუსი აქვს. ყველაზე დიდი პლუსი რა, იცი, შეხედე ოჯახი მამიდან იწყება ფეხბურთელიდან. მამიდან, რომელმაც გაიარა ფეხბურთის ყველა ნიუანსი და ყველა სკოლა. და კიდე ძმაც ვერჩი ყავს აგერ ფეხბურთელი. და დედამისიც როგორც აიგე, მესის მამა ხო გარდაიცვალა და დარდობს, რომ მე რა უნდა გავაკეთო ისეთი რომ არ ვიცი როგორ მოიქცეო მამა რო არ ამყავსო მან გაზარდა და ესეცა კვარაცხელიას კაი შაკელი ბიჭო კაი მაგია და გაზარდა ეს დეცამიშნობა არა ისინი მამა გადაეცვალა და მამა ბერებას ასწავლიდა მაგრამ არა გამორიცხული რომ ასეა მამა მიდის და შვილი რჩება და არ ვიცი იმდენი რა ვაკეთო და არ ვიცი როგორ ვიცხოვრო ესე იგი ამ შეხებს შესაძლებელია რომ აი სწორედ ეს ასრულებდეს მესის კარიერას ეს სიტუაცია იმიტომ რომ შეიძლება არ იქებდა და მშობელი აპარისარო და არ დაერიგებდა არა ბიჭო გინდა თუ არა რას ქვია შენ რა გონია კვარაცხელიას და მამამისი არ არიგებდა როგორ არა ამან კი ბატონო ეს გარდაიცვალა მამა მასეა მაგრამ ეს შეიძლება ლაპარაკობს ამას მაგრამ ტრისას ვაი თუ შენ ესე იგი პირიქით ეხლა უფრო მეტი უკეთესი არ იქნები რომ მამაშენ მაგრამ 39 წლის არის ხო ეს უკვე სვამბავი ანუ აბრალის მაშინ მამამისის იმას სიბერეს და წაშლას გაიგე ნუ აი თავის აღარ 40 წლის კაცი უკვე სისტრაფეს კარგა გაიგე აზრულებას კარგა უკვე არ ვიცი აწი როგორ ვითამაშო ამიტომ მამამისთან ერთად მაგას უფრო კარი იქნებოდა ცნობა ესწავლა მაშვილი ცნობას ეს ყოველთვის ისწავლის ხო და წავა და მამამისის იმას ბევრს კიდე დასწავს და იმას ესწავლის ბრო ესეთი ფეხბურთ ასეთ ფეხბურთელს
ფეხბურთიდან არავინ მოაცილებს. ბოლოს და ბოლოს ბიზნესი არის და მესი როცა თამაშს დაამთავრებს აუცილებლად ვიხილავთ ჩვენ პირველ პრეზიდენტად და ფეხბურთიზად. არა, ხო, აღმოჩნდება უცებ თქვათ არის ჩვენ ეს უკვე ბარსელონას მწვრთნელი. იქამდე რაღაცა ბარსელონა ბეს ჩაიბარებს. რაღაცა ესეთი მოხდება, იმიტომ რომ სოფლიო ფეხბურთი ფულის სტომარად არის ქცეული. მესის ტელეეკრანებიდან არავინ არ გააკრებს. ჩათვალეთ რომ მომდევნო 30 წელი მაგ ფეხბურთს თავს რო დაანებებს აუცილებლად ვიდეო რა არის ახლა იცი ისე თანხებს შესწავლაზე. მაი გეტყვი თავარია საქართველოს ჩემპიონატს რა ეშველება. საქართველოს ჩემპიონატს არაფერი არ ეშველება. არა საქართველოს როგორ ჩემპიონატი უნდა ეშველოს? მე ვერ ვხედავ. ერთადერთი საშველი იქნებოდა რომ ჩატარდეს ამიერკავკასიის ჩემპიონატი. ვისი იდეაც გვაქვს რამდენიმე ადამიანს ასე. ეს უკვე არის პოლიტიკის თემა. რაჩი აბა მეც ნაკამათი ახლა საქართველოს ფეხბურთი, კაიგე საქართველოს ფეხბურთი იწყება ქუჩიდან, ბავშვებიდან, კაიგე და მუხლების გადაწყავებით და უბედურობით და ნახევარი მშინელი გამოდის ბოლშები. მომისმინე? გაცლილია ქვეყანაში. მაგრამ შეხედე ნიჭის ხელად შეატყობენ დღეს იმის გარდა რომ საქართველოში თამაშობდი დღეს ევროპა გეუბნება გაიგე ჩამოდი ჩემთან ითამაშე და არ მოვა ფული გაიგე და ის ნიჭი რაც შენ დღეს იმამ ბუნებამ მოგცა ქაღალდ ბუნება ამით რომ მიდიხარ გაიგე იქ ვალდებული ხარ საუკეთესო იყო და ნაკრებში მოხვიდე ერთ-ერთი საუკეთესოთი აი ამაზე უნდა გაკეთდეს აქცენტი ერთი ვარიანტი, მეორე, 2, 3, 4, 5 გუნდი კიდე, რაც შეიძლება მაგარი უნდა ყავდეს, რომ გაიგე, აქაც კონკურენცია იყოს ყოველთვის ნაკრებთან. ნუ ეხლა მე ცოტა არ იყოს შეიძლება რაღაც უცდაური რაღაც თქვა, მაგრამ ბევრჯერ მithქვამს, ოღონდ წლების წინ, 10 წლის წინ, 9 წლის მერე 9 წლის მოკლედ თუ ჩვენ გვინდა განვითარების გზა გავიაროთ, უნდა განვითარდეთ ბუნებრივად. თუ სახელმწიფოს ძალიან უნდა დახმარება ფეხბურთის, მხოლოდ ბავშვთა ფეხბურთი, არც ერთი თეთრი არ უნდა მიდიოდეს საერთოდ არც ეროვნულ ლიგაში, არცაც საერთოდ. ყველაფერი უნდა იყოს ბუნებრივად. არ გინდა ძმაო თამაში 3000 ლარად და 2000 ლარად, არ გინდა და ნუ გინდა ვიღაც საერთოდ ისე ითამაშებს. ანუ სამყარო გახდება პირველი წლების განმავლობაში ფეხბურთი, რომ უეფა-დან არ გაგვიწყო. ეხლა თუ 7-2 აგებენ, ნუ წააგებენ 9-1-ს. არაფერი განსხვავება არა. ვიღაცა მონდომებით ითამაშებს, არის თქვათ ან ბანკის თანამშრომელი, ისედაც აქვს ნორმალური ხელფასი, 20-22 წლის ბიჭი. ვიღაცა იქ მუშაობს, ვიღაცა სამოყვარულო დონეზე ჩამოყალიბდება ეს ლიგა, ვისაც უნდა ისინი შეავსებენ გუნდებს და მორჩა. თვითონ ვისაც აქვს თავისი ფული, უნდა გადაუხადოს. სახელმწიფო არაფერ შუაში არ უნდა იყოს პროფესიონალურ ლიგასა. ინგლისში, საფრანგეთში, გერმანიაში ესეთი რაღაცა ხდება, რომ სახელმწიფო იხდიდეს ბიუჯეტიდან. როგორც ხედავთ, ეს არ ეხმარება. არანაირ წინსულას ეს არ მოხმარებია. ამიტომ დაე გახდეს სამოყვარულო, როგორც არის ფარერებში. და მორჩა. ახლა მომისმინე გამოჩნდება გამოჩნდება რაღაც ბიზნესმენი, ჩადოს ფული და თუნდა მილიარდი ჩადოს. ღმერთ მაგნას. სახელმწიფო უნდა გაემიჯნოს. ხო, მაგრამ სახელმწიფოს ინტერესი უნდა იყოს მომავალი თაობა. ანუ სახელმწიფომ ფული უნდა ჩადოს 6-7-8 წლის ბავშვებში. უნდა ჩამოიყვანოს მწვრთნელები უცხოეთიდან, თუნდაც. რომ განვითარდნენ უკეთ. აი ეს არის ჩემი იდეა. მე ფული უფრო პრაქტიკულს გეტყვი. მე უნდა მოხმარდეს მხოლოდ ბავშვთა. მე უფრო პრაქტიკას გეტყვი, პრაქტიკულს გეტყვი. მომისმინე დღეს ყველაზე მთავარი არის რა? შენ ფული გაქვს პრეზიდენტს, ფული მაქვს, და ფულს ხარჯავ. აიგე პირველი რაც უნდა გააკეთო, აიგე უნდა იფიქრო ერთ რამაზე. ხო,
ფეხბურთელებზე თული კი მაგ ბევრი არა ფეხბურთელებზე რა გავაკეთო რომ იმენა მაქსიმალურად მაგრა და კარგად მეემზადოს აი ამას უნდა გაცეს პასუხი ვინც დღეს არის 24 და 25 წლის ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით ვამბობ ამას და სამწუხაროდ აქამდე ვერ გაიყიდა იმისგან დიდი ფეხბურთელი უკვე ვერ დადგება. იმისგან ვერაფერს შენ ვერ მოითხო, ის სტაბილურად რაღაცა ხელმასა სამსახურში მიდის, თამაშობს, მორჩა, შეიძლება ჩემპიონიც გახდეს, შეიძლება მეათე ადგილი აიღოს. ანუ ლევერკუზენი არის ფარმაცევტების გუნდი. ესენი ვეღარ გახდებიან ნაკრებს არის მითხარია ვისა ლევერკუზენი არის ფარმაცევტების გუნდი. მე ნაშრეშია ფარმაცევტი რასის რასისა და PSV ხოძლიერია ბიზნესში და გუნდი ჩამოაყალიბდა და ფარმაცევტი რაშია ფარმაცევტი. ეხლა ბატონი იურა ამბობს რომ აი ჩვენთან რო არის თქვათ რაღაც კომპანიები სხვადასხვა ეს არის მათი სამისვენი შენ აბა მე ვინ რას მე შენ აგისენი ყარა ესა პირველ რიგში აი მიტყეულები აგერო შენ პრეზიდენტი უნდა ყავდეს ფულიანი ხო? და ფულიანი პრეზიდენტი ყველაზე პირველად ხო უნდა აკეთებდეს შეავსოს ესე იგი კროსვორდი რომ კანონები ფეხბურთელი და ფეხბურთი როგორ გაამდიდრო ესე იგი როგორ მდიდდება ფეხბურთი როგორ მდიდდება შენ ფეხბურთელი ხარ შვილო რამდენი წლის ხარ თუ ამით ხარ 22 წლის 23 24 შენ ფეხბურთელი ხარ შვილო ვა მოდი მე და შენ მოვაწერო დაგერ კონტრაქტი მაგრამ გაიგებ მე და გუნდის თავარი ხელმძღვანელობა რასაც გეტყვის იმას ერთ ნაბიჯით ვერ გადაუხვევ და პირველი რაცეძე ვიშეძე პირველად ვეძებ წვენს პედაგოგს გაიგე რომელსაც ნახე ახლა დღეს კიდე ერთი გითხრა ერთი შემოყარა და ეს იაკუშინები ჩამოდიოდა აქ იაკუშინი კაჩალინი და ესე რო ჩამოდიოდა როგორ ეხმარებოდა ბერია და სტალინი ამ გენს გაიგე ეგ მთავრობა ჩაერია აუ ის არა ჩაერია დღეს შენ ბიზნესმენი ხარ რაკინდა სტანდარტებია ფულით არ ეხმარებოდა მაგრამ ცოდნეს გაიგე რომ გამოაგზავნა აკი გაიხადას კი აძლევდა ხო კი აძლევდა მაგრამ ახლა მაინც ჩვენ საქართველოში ბიჭო ისეთი აი ფეხბურთის ცოდნები ჩვენ დავკარგეთ აფხაზეთის რეგიონი ამით სადაც იყო წიაღი და კაი მაგრამ შეხედე დავკარგეთ აფხაზეთი და აგერ აზერბაიჯანი იგი ხო ყავს რა ქვია აჭარაში რას ვაკეთებთ ახლა კიდე კაი დამერეკა ჩელებაძემდა მითხრა სტადიონი არსებობს აკადემია ბიჭო შეიძლება აკადემია არსებობდეს მაგრამ წვნელი არ არსებობს ვერ ნახულო ხო და წვნელი უნდა ჩამოიყვანო ამიტომ წვნელი არ ჩამოსაყვანი ჩამოიყვანეს ან შემოდგებულო და აგოიგერი თამაშები ამიტომ შეხედე არსებობენ საბავშვო წვნელები სწორედ იმ ლევერკუზენში გავახსენდა იქა გამოცდილი უკვე 10 წლეულების განმავლობაში ვინც გამოზარდეს გერმანიის, ესპანეთის, იტალიის, ასე შემდეგ ფეხბურთელები გამოზრდილი ყავთ. ეს ყველანი უნდა რაღაცნაირად მოიძებნოს და 1-10 მწვრთნელი არის აქ ჩამოსაყვანი. დაჭირდება და 5 წელიწადში მაგარ ფეხბურთსაც ითამაშებენ. იმიტომ რომ ერთ ჩვენიერ დღეს რაღაცა კარდინალური ნაბიჯი თუ არ გადავდგით სულ კვარაცხელები არ წამოვლენ. საქართველოს დგას დღეს ერთ ფეხბურთელზე რეალურად და აი ხა იმისი უძროსი ძმა მოდის ხო? და ამას ამოფარებული არის ყველა სტრუქტურა, რომ არიქა რამაგრებივად ეს რა გუნდი ყავს და არიქა ევროპის ჩემპიონზე გავედით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ კაცის დამსახურებაა ყველაფერი. ეს რო არ ყოფილიყო აგერ ერთ თამაში არ იყო ჩრდილოეთ მაკედონიასთან თუ ევროპის ჩემპიონზე იქამდე არ გავდიოდი როგორ არა ხო ბიჭო აი ამაშია საქმე მოვიშენე მაგრამ უკვე
აღარ ყოფნის ეს მდგომარეობა, არა, რაღაც პერიოდში სხვებიც მხარს უმაგრებდნენ და ბევრად უკეთ თამაშობდა გუნდი, როგორღაც ეს ნაკრები იკრიბებოდა ეს 11 კაცი, ახლა სამწუხაროდ ეს ფეხბურთელები ისე კარგად ვეღარ თამაშობენ, ზოგმა თამაშს თავი დაანება და შემსვლელი არ გამოჩნდა იმ დონის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არველაძები და სხვა ფეხბურთელები აი შემიძლია ახლა გამოდიან მაგერიდან დაიწყება თამაშები სექტემბერში არა მე გეტყვი საიდან შევქმნილი მე მაგუნდი ჭერეთი მაგნაერები 2-3 შევქმნილი ლატვიაში ოღონდ შეხედე საიდან ვიწყებდი თქვენზე აღარ არა მე შენ უნდა აი ეს მე ვარდებული ვიყავი ფიანდაზები და ტახტრევანი ამ შემდეგ ნაკრები ბიჭო მომისერე რატო იცის რომ მე გადაღამე ვათენებდი და იაკუშინის გვერდში და ეკაჩანი ტრენერების გვერდში სულ ასე ვიყავი ჩაგდარი და საჯიც იყავი ყველაფერი და სწავლობდი ბევრი რამე ვისწავლეთ და იქ აი რა გავაკეთე გააკეთე მაგის შეხედე კიდე კაი მაშინ რა პერიოდი იყო იცი რომ მხედრი უნდა იგენი დარბოდე ხო და ფეხბურთელები ყველა როგორიც გამევიდა ერთ რესტორანში კიდევაც და რაღაცები სომაია ყავდა ასეთი და ხო და ბიჭო რა არის იცი ბიჭო ერთადერთი რაც ღმერთმა იმ პერიოდში მაჩუკა ფუშ მეებაძებდა ხელფასები ამბობდა არაფერი გაიგე და მაჩუკას ბაზა და რაც კიდე ააკეთე ბაზა, გაიგე და იქ კაციშვილს არ უშოვდით, მაინც პოლიციელები ყავდა. ბაზაზე ახლა შეხედე, დღის წესრიგი როგორ იწყებოდა. დილას ავგებოდით შვიცარზე, ვისაც უნდა წევიდო და იგბედა თავისთვის ამასიზამ და იმასიზამ და მე 11 საათზე ვარჯიში იყო, მე დეისვენებდნენ, მე საღამოს კიდე ვარჯიში იყო და მე მეოთხე კიდე დარბაზში შეყვავდა. გაიგე, ამას ვატრიალებდით წელიწად ნახევარი, გაიგე და ესე იგი, დღის განმავლობაში 24 საათი იყო ფეხბურთში ჩართული. მეტი არაფერი. მსგავსი არაფერი არ ეთყობათ ამათ. რასაც უყურებთ ჩვენ. არა, ხო და მაგრამ შეხედე, მაგრამ შენ იმის ტვინი თავი უნდა კონდეს, რომ ვინ მოყავს არველაძეები, 3-4-ვე, შეხედე, მე ვიყვანი არველაძეები, იმიტომ რომ 3-ვე კაი იყო. შენ კინგლაძე, ჯამარაული, ყაველაშვილი, ესენი ყველაფერი თუ კი ვინმე იყო, ყველა ესე იგი, დავიწყებდი 0-დან. ოღონდ 24 საათი ვიჯერდით ბურთთან, 24 საათი ვიყავით სტადიონთან და 24 საათი ვიყავით დარბაზთან და თეორიასთან და თამაშებთან ამხანაგურები ვარჯიშები და მე აგვიგზავნეს საერთოდ სამთაკავშირის მონაწილეობა, როგორც გახსოვს, რო იყო ეს და მაინც მოახერხეთ და წევედით სადრუჟესტოზე. კი. სადრუჟესტოზე 21 ჩვენი ამბავშებზე დაიწყე ლაბარაკი. ფუტბოლისტი 21 ეკა. რატო? იმიტომ რომ ეს ნიჭიერმა ხალხმა სწორი გზას დაადგე. გაიგე? შენ დააყენე ისე. ხო, ესე იგი, მაგრამ მე დავაყენე კი არა. იაკიშინა, კაჩალინმა, ბესტოვმა, ამგერმა გასაგები ამაში ხარ. დააყენე, კაცო, რა. ახლა კი ისპანია ნაკრები იცი რა, მაშინ პელეც ყოფილა ფეხბურთელი და ვისგანაც პელე იმათ მოიგეს სუპერლიგას. პელე რაში იყო, იცი პელა მსოფლიო ბაზავდით. და მე პირველად რა გავაკეთე, იცი? ბიჭო, როცა ვიკითხე, პელე ვარჯიშობს 6 საათს. მე 2 საათს. გაიგე? 2 საათს, გუნდებში რომ 2 საათი ახლა მაქსიმუმი იყო. წადი თქვენ დედაცოდირი, ახლა პერიოდუმიდა, ვიყო 6 საათი მეცი ვარჯიში. და ვიწყე ინდივიდუალურად 6 საათი ჩემთვის ვარჯიში, გაიგე? და შენ უკვე ამხელა პედაგოგი რო ხარ, გაიგე? შეხედე პელე, ერთვი, აი 6 საათს ვარჯიშობს და შენც მოდი ივარჯიშე და ახლა პელე თუ არიქნები. აი ესენი რამდენ ხანს ვარჯიშობდნენ 7-2 რო წააგეს. მაგია ვიცი. აი და ძალიან საინტერესო. არ ვიცი, ისე ჟურნალისტები ამ შეკითხვას არ შეხედე გუნდი რა ახლა მარტო ვარჯიშიც კი არა ძმაო მაშინ ვარჯიშის გარდა პირობები უნდა გქონდეს აღდგენის ყველაფერი ო გაიგე დასვენების და არა გამორიცხული
ხანდახან ოჯახშიც უნდა შეიხედო. შეანები, ო, ოჯახში უნდა შეიხედო, ხანდახან რომ არ იცნოს რომ გამოგდებულია ხო, დედა, მამა, ჯას, ბიჭო, შენ იცი, ესე იგი, პირველი კაჩალინი რასაც აკეთებდა. ქუთაისში და რო წამიყვანა ნაკრებში ჩავე პირველი, ზე ქუთაი სოფონში გააკეთა ისა. შეკრება მე ქუთაისში ამხანაგური თამაში და ჩემ სახში მივიდა მებიაჩემი და ბაბუაჩემი გეიცნო. რასთან მოადგენდნენ. მებიაჩემი ბაბუაჩემი კიდე გაიყო ქუთაჭოვის თავი მოხარტერი სულად ლექსებიდან არ იცოდა. გაიგე და როდენი ნახა და მებიაჩემი ახშიბაიას გაიყო იმის კაცო. აგე ფილიში გონდა დარეცები მამას. აიგე, და გამზარდა წესიერი და როდენი ნახა ყველაზე პირველად რასაკეთებდა იცი ყველა ოჯახი სახში მიდიოდა ვისთან ცხოვრობდე აი ამასაც იმაშოვდა ჩემ ტრენერს კაჩალინი მოხავდა ჩვენთან ფიზკულტურის ინსტიტუტზე როცა ვარჯიში კი ბატონო უბრალო კაცი იყო ამ დროს ყველას ელაპარაკებოდა ყველასთან იდგა ესეთი იყო რა ხო ამ დროს იცოდე რომ კარგო ჯაშია გასდე რაც მეტს მასიზონ გაიგე რაც მეტს შენ თავდადებული იქნები და რაც მეტი მცოდნე იქნები ასე არ ლაპარაკი რომ ეს თავდადება და მცოდნა კაი ფეხბურთს გათამაშებს ოღონდ ყველაზე მთავარი რაცა სპორტიული ცხოვრების კანონებს უნდა ექვემდებარებოდე. კი ბატონო, ცხოვრების, შენ ცხოვრება უნდა დაიძინო 11 საათს. გაიგე, უნდა ადგე 7 საათს. უნდა ვაჭრო 11 საათზე. მერე დაისვენო. მერე კიდე საღამოში ვარჯიშო და მერე კიდე თუ ინდივიდუალურად და მერე კიდე დაიძინო და მერე კიდე მეორე დღე წვრთნელი არასდროს დაუგვიანებია. როდე დაიწყებოდა 9-ზე გვეწებოდა ვარჯიში. 9-8 წუთი იყო უკვე მოსული. მე კიდე რასაკეთებდი, იცი შეხედე 9 საათზე ხომე ვიდოდი, ზუსტად 9 საათზე ხომე ვიდოდი და იგანა ბოლოს ჩვენს მერე თუ იმას ქონდა სამაცადინო 9 საათს იმას პარავდი. გაიგე? და თუ საშუალება იყო ხამემდე ვავარჯიშე. გაიგე? ესე იგი, აი მე 9 საათიდან 11 საათამდე ვავარჯიშე და всё, მორჩა, არ გამოდიოდ რო არაფერი. ტანვარჯიშზე დავყავდით 5 შაბათობით. მერე მოგცემდა მე ტანვარჯიშზე დავყავდი. მე რატო? როგორ უნდა წაქცეულიყავი რომ გარიყავი. გაიგე? ნუ აი მე მაგის რა წაქცეულზე გაიფეხზე და გაიგე უნდა გასტავო. არა, ყველაფერი. მერე გვასწავლიდა მაგალითად აჩოც აბარებდეთ, ხოლმე კათედრის გამგეიყო, მე მომცემდა ფურცელს და ფანკას. აი მესკი და იამანიძე რამდენს მიიღებდა ხაზავდი ესე თემიდვა ბარკაედა სიჯინი და მაგდროს უნდა გეკნა იცი მაგერი გელა გეწერა უნდა შეგევარჯიშა ემაგია თერმობოტორები გაიგე რომ ეს აბარებდა მაგრამ ჩვენ ისე გვავარდი ელექტრონულ სკამზე დავსოვდა და დაგაბზრიალებდა და ხაზზე სწორად უნდა გაგევლო გაიგე ისეთი ვარჯიშები აი მე ელექტრონულ სკამზე ატრიალებდა და მაგერი არა ბურთის ამბავი ჩამოგვაცავდა ბურთზე ნებს რომ დავარტყამდი და სიჩქარეს ყედეს მოხდებოდა სიჩქარას ზომავდა გაიგე რა შენ კიდევ რა ზომავდი ყედას ვარტყამდი შენ კიდევ გასაზრდა შენ თუ დააჭირა შენ ვარ რა თქმა მე გასიბრა გამოსინჯვა აი რას ვაკეთებ და ერთ საათის მაგი ეს ძრიდა და ზოგი ტრენერი ბიჭები მეუნებოდნენ თქვენი ტრენერი რა გავარჯიშებ და ხან ჩვენ წერალთა კავშირში რო ვიყავი ბუცაევში შევხვდი და ვისთან დავდივდი ასა მაგარი წვრთნელი იყო და დინამოს ტრენერი რო გახდა ისა ყიფიანი აცხადეს და სტარში ტრენერი ყიფიანი კონსულტანტ მასალდო რაპეტოი უკასე მე მინახია იაკუშინი მე მინახია სიმონიანი ჩვენ დავარჯიშ მოხდა სპორტის სასახლე რო გაიხსნა გახსნის დროს ჩვენი ფიზკულტურის ინსტიტუტის პატარა ბავშვები ვიყავთ. გინახია თუ რა? ხო, გინახია თუ რა საკეთებდნენ იმას სწავლობდი. ხო, იმას სწავლობდი და იმიტომ დებილი კი არ ვიყავით და მინახია ჩემმა მეგობრმა მითხრა, შენ სიმონიანი რაც ამნახე. ბაზარზე მოიყვანა ჩვენთან. ნუ და ჩამოვარდი ხე. ხო, ჩამოვარდი ყველას. ხო, მეტი რა განახე. ისმინე
და მეუნება ვიურა ვიდეოზე მაქვს გადაღებული დინამოლის ჩიტაური და ეგენი იყვნენ მაშინ ჩემი სკოლელი იყო პისაპერეგო და დინამო გაგვავარჯიშებდა და ხელსა დუბლებში შენო იურა და ბიძინას კაჩამინი ხელს გახმეს ოიცო გადაღებული გვაქვს და ვიცი მეთქი იმიტომ რომ ვიყავით მეოთხარ და საინტერესო ტრენერი იყო რა და ყველაფერს ბევრს გვასწავლიდა სახში ხო ვი ასატურა რა ბიჭო ასატურა მომიცინე იმამით აგერ რა გეტყვი ბეშენ რა აგერ ხომა ფუცალი ხომა აგერ შეხედე ყველა ვარჯიშე იაკუშინის მოდიოდა ორი ამხელა ფუც იბრეული და თითოეულ სეკუნდში რასაკეთე და ყველაფერს იწერა ამათონო და მეც მასება გაკეთებული შეხედე არ შეხედე ახლა შეხედე აგერ შეხედე ამიწერია ავთანდილ ჭუასელი ხო გაიგე ესე იგი რებს აკეთებდა თავის პერიოდში ავთო ჭუასელი მე იყო მე ფედერაციაში წამიყვანა როგორც ტრენერად და მაგარი პატივი მცა და დამიფასა ჩემი იგენი ახალგაზრდული ნაკრები პირველი ადგილი გავაკეთებ გაიგე და ეს ავთო ჭუასელი თვითონ უნიჭიერესი ბიჭი გაიგე თვითონ უნიჭიერესი ბიჭი ესე იგი აი ისეთი თამაშები აქვს და თამაშები ისეთი გოლები აქვს შეგდება გატანილი და ნუ ესე იგი სადღაც ერთი 10 წელი მაგარი ფეხბურთი ითამაშა რეზო მე ჩვენ რატო ვლაპარაკობთ იმას რატო ვლაპარაკობთ აი რასაც შენწერ იმიტომ ხარ ძლიერი ფეხბურთელი ტრენერი უნდა წაგიყვანო კაცო ჩვენ ამდენი ეხლა ნაწერი ეხლა მე და ეს უყურებ ეს იწერდა თამაშის დროს ეს ტრენერი მე მაგი აგერაც არ შეხედე რა ნაწერი აგერს ბორნე ბრაზილი და ბორნე ნორვეგი რატაკი თამაშა და უარ ყოფილი ბალანსი და მე გეტყვია ბრაზილიას ნორვეგიას წინს მოგიტანმეთქი რომ მოგიტანებია ოში გაიჭრა და ფორნაულდა ჩვენს გოსპიტალში და ფეხბურთელები მივიდნენ და უთხრეს და მიწერეს თაობას რომ ეს კაცი არ გაუშვა და დააბრუნეს მე გითხრა აგერს მე ანდრო ჟორდანია მორჯენ გამიშვა გუნდიდან მაგრამ ვინაცვალო ჩემი თავი ისე დროს გამიშვა კერო ვიბრიკებოდი აი რა კერო ვიბრიკებოდა ხო და მე მეთქოდა დიაორ ტიფუდიში გრა ასე მითხრა მე გაიგე ის ხედავდა შენ ხო ხედავდა მაგრამ რო გაფრენებიც ხო ახალგაზრდობაში გადაყარა კაცებიში და რომ ეხავდა ამას ასე გელოდა ვერ მოვატელობა ყურადღებისთვის ეგრეთ ჩვენ 24 საათიანი გადაცემა უნდა გქონდეს საერთოდ